დღეს ძალიან ბევრს საუბრობენ პოზიტიურ მშობლობაზე და რას გულისხმობს პოზიტიური მშობლობა. ეს არის ურთიერთობა ბავშვსა და მშობელს შორის, სადაც რამდენიმე ძირითადი გზავნილია. ერთ-ერთი არის ბავშვის სურვილი და მოთხოვნილება და საჭიროება, რომ ის მშობელმა დაინახოს ისეთი, როგორიც არის. Და არა ისეთი, როგორიც მას წარმოუდგენია, არა იდეალური. ასევე ურთიერთობა, სადაც ბავშვის საჭიროება არის, რომ ის მიიღონ ისეთი, როგორიც არის. ზოგჯერ გაბრაზებული, ზოგჯერ მოწყვანილი, ზოგჯერ არასწორი ქცევით. და მას ჰქონდეს განცდა, რომ მშობელი მუდმივად მის გვერდით არის, რომ ის ღირებულია მშობლისთვის, რომ ის უყვართ და მშობლები ყოველთვის მზად არიან მხარი დაუჭირონ ამა თუ იმ სიტუაციაში. ეს ეხმარება ბავშვს ჩამოუყალიბდეს პოზიტიური თვითშეფასება, მან იცოდეს, რომ შეიძლება ზოგჯერ დაუშვას შეცდომები და ის არ არის იდეალური და ამისთვის არ განკიცხავენ და ის მაინც ეყვარებათ და ასევე შეძლოს საჭიროების შემთხვევაში მიმართოს მშობელს, გაუზიაროს თუნდაც მისი საქციელი, რადგან მან ცუდი საქციელი ამ შემთხვევაში, რადგან მან ზუსტად იცის, რომ მშობელი ყოველთვის მის გვერდით იქნება და ყოველთვის ეცდება მხარი დაუჭიროს და გააძლიეროს იგი. მთავარია მშობელს არ შეეშინდეს ხშირად გონიათ ხოლმე, რომ მიმღებლობა ნიშნავს, რომ ნებისმიერი ცუდი ქცევა, რომელსაც ბავშვი ჩაიდენს, მისაღებია მშობლისთვის. მიმღებლობა არ გულისხმობს ამას, მიმღებლობა გულისხმობს სწორ მხარდაჭერას და სიყვარულს უპირობოს. რა თქმა უნდა, აღზრდის პროცესში იქნება უამრავი ქცევა ბავშვის, რომელიც არ მოგეწონებათ და თქვენ უნდა იყოთ აღმზრდელი ამ შემთხვევაში. თქვენი მაგალითის გაზიარებით, მასთან დისკუსიით და დიალოგით გაიაროთ ის საკითხები, თუ რატომ არ არის ეს ქცევა მისაღები და ასე შემდეგ, მაგრამ უპირობო, რაც ბავშვს უნდა ჰქონდეს, ეს არის მიმღებლობის და მხარდაჭერის შეგრძნება და ეს არ ნიშნავს კიდევ ერთხელ, რომ ცუდი ქცევა მისაღებია. ბავშვია ჩემთვის მისაღები ყოველთვის და მე ბავშვი მიყვარს, მაგრამ ქცევა არის ზოგჯერ მოსაწონი და ზოგჯერ ქცევა არის არ მოსაწონი. ან შეიძლება ძალიან კრიტიკულადაც კი შევხვდე მე ამ ქცევას და ბავშვს თხოვო გამოასწოროს. თუმცა გამოსწორების პროცესშიც მნიშვნელოვანია ის, მარტო არ დავტოვოთ, არამედ დავეხმაროთ, რა გზები არსებობს იმისთვის, რომ თუნდაც ჩემი ძალიან არასასურველი ქცევა გამოვასწორო. ამაშია სწორედ პოზიტიური მშობლობის და პოზიტიური კომუნიკაციის ჯადოსნური ძალა.